მოგესალმებით, ჩემო მეგობრებო, ტარო სარხის სტუმრებო, ტარო სარხის გამომწერებო. ჩვენ ვიმყოფებით ტარო სარხზე და თქვენთვის გაიშლება დღეს აი ეს ტარო. პატრიკ ვალენსას ტარო. ასე თემაზე: დაგბლოკათ? რა ქონდა ტვინში? რა აზრები უმოძრავებდა, როცა ხელი მოუტრიალდა და დაგბლოკათ? ხო იყო ადრე ურთიერთობაში, ხო გეუნებოდათ, რომ მიყვარხარ, მიყვარხარ ხო, ხო გეგმავდა რაღაცას თქვენთან ერთად, ოჯახს, შვილებს, შვილებზე ხო საუბრობდა, ერთად ყოფნაზე. სცენარს ხო ადგენდა თქვენთან ერთად, მაგრამ ეხლა დაგბლოკათ. რა ხდება, აბა, როგორ ჩანს ეს პიროვნება, როგორ ხედავს ამ პიროვნებას ტარო, ნახოთ. როგორ ხედავს ამ პიროვნებას ტარო, ნახოთ, ერთი შევხედოთ. დარჩით ვიდეოს ბოლომდე, ვისაც გაინტერესებთ ეს საკითხი. შეიძლება თქვენი თავი ამოიცნოთ ამ სიტუაციაში და ვნახოთ პერსპექტივები. ან ამ პიროვნების დაბრუნება, ან სხვა პიროვნება თუ გამოჩნდება. ნახოთ. როგორ ხედავს თქვენს ურთიერთობას აი ეხლა თქვენ და ის? როგორ ხედავს? მინდა გითხრათ, რომ ამ პიროვნებასთან დასრულებულია ყველაფერი, მაგრამ თქვენი პერსპექტივა კიდევ უფრო კარგად ჩანს მომავალში. აი ნახეთ, ეს პიროვნება ამ პიროვნებასთან დასრულებულია ყველაფერი, როგორც დემონი ისე ჩანს თქვენთან მიმართებაში, როგორც ენერგეტიკული რაღაცა, ისეთი უარყოფითი ძალა, დემონი, რომელსაც მიქონდა თქვენგან ენერგიები. ეს უკვე წარსულია, წარსულში მოიაზრება ეს ყველაფერი და ძალიან კარგი რომ გავიდა თქვენგან, იმიტომ რომ თქვენ სული წმინდა მიქონდა, იცით, თქვენგან და ენერგეტიკულად გაბინძურებდათ. ამ პიროვნებას ძალიან ისეთი დაბინძურებული ენერგია აქვს, კარმული, კარმულად დაბინძურებული ენერგეტიკა. და რაც შეეხება თქვენს მომავალს კი, აი ასე ჩანს: სამიანის კვერთხები, წარმატება, წინსვლა და სიხარული. ვნახოთ აბა, შევეკითხოთ. ამ პიროვნებაზე გაინტერესებთ კიდე რამე? მოდით შევეკითხოთ, რა პიროვნება იყო აბა, შევეკითხოთ ერთი. რა პიროვნება იყო? ამასთან დაკავშირებით უნდა ვკითხოთ, უმჯობესია რომ ვკითხოთ უბრალოდ ორაკულს. ეხლავე დაგიბრუნდებით. ამ ორაკულის ავტორიც არის იგივე პიროვნება, პატრიკ ვალენსა. და ძალიან ძალიან საინტერესო ორაკული მინდა ვთქვათ. აბა რა პიროვნება, ერთი ვნახოთ. რა პიროვნება ეს პიროვნება, ვინც თქვენ დაგბლოკათ, ვისაც მოუტრიალდა ხელი და დაგბლოკათ? ამოვარდა ეს არკანი. სხვათა შორის მისი საქციელით ძალიან შეწუხდნენ, იცით ვინ? აი თქვენი წარსული, თქვენი გენი, თქვენი გენი, აი ვინც გაკლიათ, გარდაცვალებული ადამიანების სულები ძალიან შეწუხდნენ, ძალიან განიცადეს ეს ამბავი. იმიტომ რომ მათ ამ პიროვნებებს უნდათ თქვენი ბედნიერება. თქვენი თითეული განცდა ამ პიროვნებებისთვის არის სულის ტკივილი. აბა ვნახოთ ერთი, ეს კონკრეტული პიროვნება ვინც დაგბლოკათ, როგორ გამოიყურება. ხო, ნუ აი აქ ჩანს სიცოცხლის ხე, ორი ადამიანი, რომლებიც ასე ვთქვათ, აი ხედავთ როგორ არის, ნახეთ, რაღაც სიმბოლურად ძალიან ისეთი მნიშვნელოვანია. ორივე თავისკენ ქაჩავს რაღაც ენერგიას, წურავენ გულს. გული კი სიმბოლოა სიყვარულის, ხო? თქვენც და ისიც. მოკლედ, ეს იყო ტოქსიური ურთიერთობა. თქვენ უნდა დაშორებულიყავით ერთმანეთს, სხვა გამოსავალი არ იყო აქ. აბა ვნახოთ თქვენი მომავალი, ეხლა შევეკითხოთ თქვენი მომავალი. თქვენი მომავალი. თქვენი მომავალი, აი აქ ჩანს, მართლა კარგი მომავალი გაქვთ ორაკულში, რომ ეს ამოვა. ეს იმას ნიშნავს, რომ თქვენი მომავალი არის ძალიან ფრიად კარგი. პირამიდას უყურებთ, პირამიდა კი წარმატებაა, მაგრამ ნახეთ, როგორი რაღაცაა. თქვენ აქ ჩანხართ ემოციურად დათგუნული ადამიანი,
თავარია თქვენ დათრგუნოთ, ესა როგორ გითხრათ, დაძლიოთ აი ეს განწყობა, ეს დეპრესია, ეს ფიქრები წარსულზე და უნდა მიუახლოვდეთ და უნდა დაიძრათ, უნდა იაქტიუროთ, უნდა იმოქმედოთ, უნდა იმოქმედოთ, არავითარ შემთხვევაში არ უნდა ჩარჯდეთ, არავითარ შემთხვევაში არ უნდა დაემორჩილოთ თქვენს ემოციებს, იმიტომ რომ აქ ჩანს პერსპექტივა, ვარსკვლავები, ღვთისმადლი და პირდაპირი მნიშვნელობით წარმატება, პირამიდა ასოცირდება წარმატებასთან. ნახოთ აბა კიდევ ერთი, თქვენი სიძლიერე, პიროვნული სიძლიერე ამ შემთხვევაში კარგი იქნებოდა. გუსტავ კლიმტის ტარო, იმასაც მოვიტან. აი ესეც გუსტავ კლიმტის ტარო, რომელიც მე ვფიქრობ, რომ ქალებისთვის არის, იმიტომ რომ სულ ქალები ხატია. და მოდით ვკითხოთ, თქვენი ემოციები, თქვენი განწყობა ამ პიროვნებასთან დაკავშირებით, თქვენი განცდები როგორ ჩანს, როგორ ხედავს გუსტავ კლიმტის ტარო. ნახოთ. და რას გირჩევთ? ხო. აქ ჩანს როგორი სიტუაცია, იცით? შორს დავიჭერ, ცოტა ისეთი ეროტიული ის არის. და YouTube-მა არ დამიბლოკოს ეს ვიდეო. მოკლედ აქ სიტუაცია ჩანს ასეთი: ქალბატონი, რომელიც არის მიტოვებული, გამოყენებული, შეურაცხყოფილი, მოწყენილი და შურისძიებით სავსე. შურისძიებით, იცით რა არის? ახლა თქვენ მოდით დაეხსენით და თქვენს მაგივრად სამყარო გადაუხდით სამაგიეროს. თქვენ ისე ვერ გადაუხდით სამაგიეროს, როგორც სამყარო. დამიჯერეთ, დამერწმუნეთ რა. სამყარო სხვანაირად გადაუხდით, ისე რომ თქვენ აზრათაც არ მოგივათ. როცა ამ ადამიანს დასჭირდება დახმარება, აი ზუსტად მაშინ გაუდგება სამყარო, ხო გესმით? ამიტომ არ გიღირთ. თქო რო გადაუხადოთ სამაგიერო, მაშინ სამყარო აღარ გადაუხდით და მიანდეთ რა, აი მიუგდეთ სამყაროს ამ პიროვნების ბედი, თავი და ყველაფერი. და თქვენ გაიგებთ ყველაფერს, რა მოხდება მის თავზე ასე შემდეგ. მაგრამ კიდევ უგეთესი რჩევა, რომ საერთოდ დაეხსნათ და ნურც დაელოდებით, აი როდის გადაეხდება სამაგერო და როდის დაუბრუნდება ბუმერანგი. თქვენ თქვენი საქმე გაქვთ ძალიან ისეთი საინტერესო, მომავალი გელოდებათ ძალიან საინტერესო. ისეთი, რომ საერთოდ დაგავიწყებთ ამ ამბავს. ისეთი კარგი მომავალი გელოდებათ, აი ნახეთ. აბა ამოვიღოთ კიდევ ეს, ჩავაბრუნოთ. თქვენი მომავლის კარტი, ნახოთ. მომავლის კარტი. არ შეხედა ისევე სამოვიდა. ნახოთ აბა, კარიერა, ბიზნესი, ფინანსები, წარმატება, ცხრიანის კვერთხები. ცხრიანის კვერთხები ამოვიდა. Ну, აი აქ რაღაცნაირად, ну, ისევეს კაცი ჩანს რა. ისევეს კაცი ჩანს, ხმალამოღებული თუ ხმალჩაბრუნებული, მოკლედ უხასიათო ვიღაცა. მოკლედ ინერციით მოყვებათ მომავალში, რაღაცნაირად გიჭირთ თქვენი გონებიდან, ამოგდება აი ამ სიტუაციის, ამ მოვლენის, რატომ იცით? ჯერ ერთი მოტყუებული ხართ, ჯერ მეორეც კიდე დამოკიდებული ხართ უკვე მასზე, მიჩვეული, რასაც ქვია, მიჩვეული ფიზიკურად, სექსია თუ რაც არის, მიჩვეული, ერთგვარი ლომკა გაქვთ მისი სიახლოვე გენატრებად. განიცდით მასთან დაშორებას. აი ეს ყველაფერი უნდა, ნუ დრომ უნდა განკურნოს ეს ყველაფერი, მაგრამ ხო დრო არის საჭირო, ხო? რაღაცა დრო არის საჭირო. ან ფსიქოლოგთან მიდით, გაისაუბრეთ, აი ამოყარეთ ეს ყველაფერი, ისაუბრეთ. და ნახოთ აბა თქვენი მომავალი მაინც როგორ ჩანს. თქვენი მომავალი მშვენიერი ჩანს, სხვა პიროვნება გიჩანთ. სხვა უფრო სერიოზული ადამიანი, რომელიც არ იქნება მატყუარა, არ იქნება ფლიდი. აი ესეთი ლამაზი არკანი, შეყვარებული პიროვნება. და ვნახოთ ამას თუ უნდა ენდოთ, აბა შევეკითხოთ ერთი. ამას უნდა ენდოთ ამ პიროვნებას, რამდენად ერთგული იქნება ეს პიროვნება თქვენს მიმართ. ახალ პიროვნებაზე ვსაუბრობ, რომელიც მომავალში გამოჩნდა. თქვენს მომავალში. ნახოთ ახალი პიროვნება, რომელიც თქვენს მომავალში გამოჩნდა. აი ნახეთ როგორი ურთიერთობა ჩანს. თქვენი და მისი ბრწყინვალება პირდაპირ, დიდი სიყვარული.
ეს არის მე-19 არკანი, მზე, დიდი ბედნიერება. სიყვარულთან პირად ურთიერთობასთან დაკავშირებთ, ხედავთ რა არკანია მოვიდა თქვენთვის. ბედნიერება, რასაც თქვენ იმსახურებთ, რაც არ ქონდათ მასთან, ძველზე ვსაუბრობ, გექნებათ მომავალში, აი ამ პიროვნებასთან. და როგორ ვხედავთ თქვენს ბედნიერებას? კი ბატონო, ისე ცალკე აღებული თქვენ ამის პარალელურად მატერიალური კეთილდღეობაც გელოდებათ, ანუ კარიერული წარმატება. კარიერული წარმატება, მაგრამ იმდენად გაქვთ აღებული გეზი, რომ არ კმაყოფილდებით ამას და კიდევ გინდათ, რომ განვითარდეთ პროფესიულად. ძალიან კარგი, ძალიან კარგი, განვითარდით, ისწავლეთ, იმუშავეთ. აი ესეთი ინფორმაცია ამოვიდა თქვენთვის, შემოკარგებო. გადასარევი ინფორმაცია, სიბრძნეც გეძლევათ, აი ამ განსაცდელის ფონზე. და მოდით საბოლოოდ ვკითხოთ ტაროს რჩევა თქვენთვის. ტაროს რჩევა თქვენთვის, ნახოთ. რას გირჩევთ ტარო თქვენ? რას გირჩევთ ტარო? რას გირჩევთ ტარო? ამოვიდა მზე და ამოვიდა შვიდიანი მონეტები. შვიდიანის მონეტები, ეს არის მოლოდინის რეჟიმი, როცა ადამიანი ელოდება რაღაცა სიკეთეს. კი ბატონო, ელოდებით და იქნება კიდევაც. ეს кошмарული სიტუაცია გაივლის თქვენი ცხოვრებიდან და შემოდის დიდი ბედნიერება. აი, ჩანხართ როგორც იმპერატორი ქალი. იმპერატორი ქალი, ძლიერი ქალი, შარმი, იმზიდველობა, ქარიზმა, დიპლომატია, ჭკუა, გონება და ასე შემდეგ. ეს ყველაფერი გაქვთ თქვენ იმისათვის, რომ იყოთ ბედნიერი. Ну, ეხლა შეცდომებისგან არავინ არ ვარ დაზღვეული, შეცდომა დაგემართათ ამ პიროვნებასთან, რა მოხდა მერე? ხომ არ მომიგლაც თავი? ხო არ უნდა შეწიროთ ამ ადამიანს თავი? ცხოვრება გრძელდება. თან მითუმეტეს ნიჭიერი ხართ, გაგრძელეთ რა. დაივიწყეთ, ამოიგდეთ თავიდან ეს ბალასტი. ხო, მოკლედ. დიდი მადლობა, რომ იყავით შემთან ერთად. თქვენთვის გაიშალა ეს ტარო, პატრიკ ვალენსას ტარო, კლიმტ გუსტის, რა ქვია იმას, კლიმტ გუსტავ კლიმტის ტარო, შემიშალა. გუსტავ კლიმტის ტარო და კიდევ, ну, ორაკული. ორაკული იგივე ავტორის. დიდი მადლობა, რომ იყავით ჩემთან ერთად, ჩემო მეგობრებო. გამოხატეთ თქვენი შთაბეჭდილება ვიდეოს ქვემოთ და ლაიქეთ. თითოეული თქვენი მოწონება არის უმნიშვნელოვანესი ჩემთვის, თქვენთვის, ტაროსთვის და ტაროს არხის წარმატება განვითარებისთვის. რაც შეეხება მათ, ვისაც მოგესურვებათ პერსონალურად ტაროს გაშლა, შეგიძლიათ დამირეკოთ და მიმესიჯოთ 599577343. ვიმეორებ 599577343. WhatsApp-ში, Viber-ში, Messenger-ში, Skype-ში, Telegram-ში შეგიძლიათ დამირეკოთ, დავთქვათ დრო, საათი და თქვენთვის გავშალოთ ტარო თქვენსავე შეკითხვებზე თქვენივე ჩართულობით. ამ ინფორმაციით თქვენ იქნებით გაფრთხილებული, ანუ შეიარაღებული. მინდა გესურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგად ყოფნა და ღვთის შეძენა ქონოდეთ. მომავალ შეხვედრამდე.